გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. 2 ოქტომბრის მონაცემებით სამცხე-ჯავახეთში კორონავირუსის 36 შემთხვევაა დაფიქსირებული, მათგან ერთია ახალი. რეგიონში ვირუსის პირველი შემთხვევა 20 სექტემბერს დაფიქსირდა და ამით მწვანე ზონის სტატუსი მოეხსნა, ასე ვთქვათ, სამცხე-ჯავახეთს. უფრო ვრცლად რა მდგომარეობაა კორონავირუსთან დაკავშირებით რეგიონში, ისაუბრებს სამცხე-ჯავახეთში სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსი გიორგი მიქელაძე. მოგესალმები გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენს გადაცემაში სტუმარი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მენეს, მადლობა მოწვევისათვის. გიორგი, ცოტა უფრო ვრცლად რომ ვუთხრათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რომელ მუნიციპალიტეტში რამდენი შემთხვევა დაფიქსირებული და ყველაზე მეტი ინფიცირებული სატყვავს? დღეს მდგომარეობით რეგიონში დაფიქსირებულია, როგორც აღნიშნეთ, 36 ინფიცირების შემთხვევა. აქედან ყველაზე მეტი 25 ინფიცირების შემთხვევა დაფიქსირებულია ადიგენის მუნიციპალიტეტში, 8 შემთხვევა ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში, 2 შემთხვევა ასპინძის მუნიციპალიტეტში და დღეს დაფიქსირდა პირველად ახალქალაქის მუნიციპალიტეტში 1 ინფიცირების შემთხვევა. ეს ნიშნავს, რომ მხოლოდ 1 მუნიციპალიტეტია დარჩენილი ბორჯო, ახალციხეს, 2 მუნიციპალიტეტი, სადაც არ არის დაფიქსირებული კორონავირუსი. თუ არის ცნობილი ყველა ინფიცირების წყარო, ანუ საიდან გაჩნდა ვირუსი თქვენ რეგიონში? ძირითადად მიკვლეულია ყველა ინფიცირების წყარო და ეს ყველა ინფიცირების წყარო აჭარის რეგიონში მოგზაურობას უკავშირდება. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ბოლო ინფიცირების წყაროს მოკვლევა, ჯერჯერობით ზუსტად არ არის დადგენილი მისი დაინფიცირების შემთხვევა, საიდან მომდინარეობს. ბოლო გულისხმობთ ახალქალაქს? ბოლო გულისხმობ ახალქალაქს, კი ბატონო. დანია და ჩვენთვის ცნობილია, ეს არის ორსული, ეს იყო ორსული და შემდეგ უკვე მშობიარე ქალბატონს აღმოაჩნდა. თუმცა უდის შემთხვევაშიც ჰქონდა იგივე, ადიგენის სოფელ უდის შემთხვევაში, არ ვიცოდით ინფიცირების წყარო თუ გაირკვა. კი, გაირკვა, მის ინფიცირების წყარო იყო მისი შვილი, რომელსაც კავშირი ჰქონდა ასევე აჭარასთან, მაგრამ აღნიშნული პიროვნება ჩვენს რეგიონში არ არის. ჩვენს რეგიონში მაცხოვრებელ უბრალოდ კომუნიკაცია ჰქონდა მშობლებთან. კი ბატონო, ახლა რამდენად რთულია რეგიონში სიტუაცია, გიორგი, და თუ ვაკონტროლებთ, ანუ უფრო მეტის გავრცელების საშუალებას ხომ არ ვაძლევთ? ანუ როგორ ვიცავთ თავს იმისთვის, რომ ესეთი მასშტაბური სახე არ მიიღოს? ეპიდემიოლოგებისა და შესაბამისად ამ სფეროში კომპეტენტური პირების შეფასებით რეგიონში ნამდვილად არ არის რთული სიტუაცია. ნამდვილად მართვადია ყველა ის პროცესი, რაც დღეს მდგომარეობით რეგიონშია. მაქსიმალურად არიან ჩართულები ადგილობრივი ჯანდაცვის სამსახურები. მადლობა მინდა გადაუხადო აქვე ვისარგებლო მათი ძალისხმევისათვის, რასაც ისინი 24 საათიან რეჟიმში აკეთებენ ჩვენი რეგიონისათვის და იმისათვის, რომ უფრო მშვიდად ვიგრძნოთ თავი. ხდება PCR-ით იმ კონტაქტების გამოკვლევა, რომელთანაც პირდაპირ კომუნიკაცია ჰქონდათ ინფიცირებულებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ინფიცირების მართვისთვის. ამ კომუნიკაციის გამოვლენის შემდეგ ხდება მათგან ნიმუშების აღება, მათი თვითიზოლაციაში ან каранტინში გადაყვანა, რაც საშუალებას აღარ აძლევს ინფიცირების გავრცელებას. კი ბატონო, ნახან ჯანდაცვის რგოლი ვახსენე და ეპიდემიოლოგები, მე მინდა ერთი კითხვას დაგიშოთ. თქვენი უწყება, ასე ვთქვათ, გუბერნია ერთადერთი უწყება, რომელიც კონტაქტობს თქვენ მედიასთან და საზოგადოებასთან, ავრცელებს ინფორმაციას. ჯანდაცვის რგოლი საერთოდ არ ურთიერთობს არ ჟურნალისტებთან, არც რამდენადაც ვიცი, არც არასამთავრობო ორგანიზაციებთან. რეალურად ჩვენ ვართ ხოლმე ინფორმაციულ ვაკუუმში. არის თუ არა თქვენი კომპეტენცია ის, რომ ამ სამსახურებიდან, ამ ცენტრებიდან მიიღოს, ვთქვათ, მედიამ და საზოგადოებამ სრული ინფორმაცია რა ხდება რეგიონში და კონკრეტულად მათ მუნიციპალიტეტებში? რა თქმა უნდა, რეგიონში არის შექმნილი გუბერნატორთან საბჭო, რომელიც რეგიონალური საბჭო ვირუსთან მიმართებაში, რომელიც ასევე ვთქვათ, მართავს მთლიანად რეგიონში ვირუსის გავრცელების პრევენციის ღონისძიებებს და ასე შემდეგ, შემდგომ ღონისძიებებს, გავრცელების შემდგომ ღონისძიებებს. აღნიშნულიდან გამომდინარე, ამ საბჭოს შემადგენლობაში შედიან ჯანდაცვის სამსახურებიც, ის სამართალდამცავი ორგანოები და ძალოვანი ორგანოებიც და აქედან გამომდინარე, საბჭოში სრულად იყრის ინფორმაციას ყველა მიმართულებიდან, რაც ხდება პანდემიასთან მიმართებაში რეგიონში.
ეს ნიშნავს რომ საბჭოს კომპეტენცია გავრცელოს და არა ცენტრების, მაგალითად საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრების. რაც შეეხება ინფორმაციის გავრცელებას, გამომდინარე იქიდან რომ იყოს სრულყოფილი თუ რა ხდება რეგიონში და არ იყოს რაღაცა ასე ვთქვათ გარკვეულ დეტალურად სხვადასხვა წყაროებიდან მიღებული, რომელიც შეიძლება ცოტა რომელმა შეიძლება შემდგომ ცოტა აცდენა პოვოს ინფორმაციებს შორის, ამიტომ ჩავთვალეთ უბრალოდ მიზანშეწონილად, რომ ერთიანი ჯამური სრულყოფილი ინფორმაცია მივაწოდოთ მედიას თუ რა ხდება რეგიონში, რომელიც არის სრულად შეუფერხებელი, ყოველდღიურად ხდება, ასე რომ ვთქვათ, ამ ინფორმაციის მიწოდება დილის საათებში და შემდგომში კიდევ თუ რაიმე მნიშვნელოვანი ხდება კომუნიკაციის პრობლემაც მგონი არ გაქვთ არც თქვენ და არც სხვა მედია საშუალებებს. კომუნიკაციის პრობლემა თქვენთან არ გვაქვს ყოველ შემთხვევაში, უბრალოდ მე ვამბობ იმას, რომ გვიანდება ხოლმე ზოგჯერ ინფორმაციის მოწოდება, იმიტომ რომ დილით ვიცით რომ შემთხვევა მოხდა და შუა დღემდე ველოდებით სად არის მაგალითად კონკრეტულად ვის დაუდასტურდა, ასაც შეიძლება მოვიძიოთ, არ ვიცით ვის შეიძლება დაუკავშირდეთ და თან ასეთი კომუნიკაცია საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებთან, უფრო ზოგადად არაკომუნიკაცია და დუმილიც ძალიან ესეთია, ვფიქრობ რომ არ არის ეფექტური ასეთ დროს, როცა პანდემია ქვეყანაში. ყოველ შემთხვევაში მადლობა თქვენ რომ გაგვაქვს ხოლმე. ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ თქვენ ასე ვთქვათ, რაიმე ინფორმაციის სიმწირეს განიცდით, ნამდვილად თუ რასაც კი ფლობენ ასე ვთქვათ ჯანდაცვის სამსახურებიც და ეს ყველა რგოლი, ეს ინფორმაცია სრულად თავს იყრის ჩვენთან რეგიონალურ ცენტრში. როგორც აღნიშნე და აქედან გამომდინარე, ვიან მოდის თქვენამდე, თქვენ ხომ მესამე პირი ხართ გიორგი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ დაფიქსირებული არ მოდის და დაეცემა და შემდეგ თქვენთან მოდის. ვიან არ მოდის, ეს ყველაფერი არ ხდება ასე რომ ვთქვათ ცალკეულ კომუნიკაციის საშუალებით, ეს არის ერთიანი შექმნილი ბაზა, სადაც ყველა ინფორმაცია ყისიერად ვარდება და ყველა შეიძლება თქოს რომ ერთდროულად გებულობთ ახალ ინფორმაციას. კარგით. გადავიდეთ მოკლედ გამოჯანმრთელებულებზე, იმიტომ რომ მე ვიცი რომ 36 შემთხვევიდან ერთი შემთხვევა უკვე გვაქვს, რომელიც არის გამოჯანმრთელებული. და მე თანხმებით, ანუ ეთანხმები თუ არა ამას, რასაც მე ვარუში ამბიაც. გეტყვით ახლავე, ანუ და სად არის, თუ არის, თუ გვაქვს მსგავსი შემთხვევები, ვაუ, საკარანტინო სივრცეებში რჩებიან, თვით იზოლაციაში, სახლში, თუ როგორ ხდება აი ამ შემდეგ. კი ბატონო. მოკლედ 36 შემთხვევა, ის პირველი შემთხვევა, რომელიც დაფიქსირდა ჩვენთან რეგიონში, ადიგენის მუნიციპალიტეტში. ეს პიროვნება უკვე გამოწერილია კლინიკიდან, იმყოფება სახლში, თვითიზოლაციაში და წესებიდან გამომდინარე, ასე რომ ვთქვათ, როდესაც დასრულდება თვითიზოლაცია, იგი უკვე ითვლება ოფიციალურად გამოჯანმრთელებულ პირად. მაგრამ დღეს დგომარეობით შეიძლება გითხრათ, რომ მას არავითარი სიმპტომები არ გააჩნია, მან კლინიკაში გაიკეთა, აიღო ნიმუში, მოხდა მისი გატესტვა და არის უარყოფითი და უბრალოდ ველოდებით მის თვითიზოლაციის დასრულებას, რომ ოფიციალურად წესების მიხედვით გამოცხადდეს როგორც გამოჯანმრთელებული. კერგი, წესები ხომ არ შეიცვალა, იმიტომ რომ როდესაც გამოჯანმრთელდებოდნენ ხოლმე, ანუ ყოველ შემთხვევაში რამდენიმე ერთი თვის წინ ასე იყო, ისინი რჩებოდნენ საკარანტინო სივრცეში ორი კვირის განმავლობაში, თუმცა ჩვენი რეგიონიდან ეს ადამიანი დაბრუნდა სახლში თვითიზოლაციაში, აღარ ანუ ცვლილება შევიდა რაიმე პროტოკოლი აქვს. გამომდინარე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებიდან ხდება რიგი ცვლილებები და ამ შემთხვევაში რაღაც გარკვეული ცვლილებები განიცადა ამ წესებში. მაგრამ სულად არის ეს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციების შესაბამისად. და რამდენი ხანი იქნება ეს ცვლილება? გამოწერილი კლინიკიდან გამოწერის შემდეგ 8 დღიან თვითიზოლაციაში დარჩა. გადავინაცვლოთ თვითიზოლაციის საკითხზეც, ანუ თვითიზოლაცია ჭირდებათ იმ ადამიანებსაც, რომელსაც ჰქონდათ ინფიცირებულთან შეხება, ხო? ან რაღაცა კონტაქტი. ვინმე თუ არის, ვინც ამოწმებს, არც ვისი კომპეტენციაა ის, რომ შეამოწმოს ადამიანები თვითიზოლაციაში ნამდვილად არიან თუ ისინი გადიან სახლიდან? არც ეს მხოლოდ ადამიანების პირად შეგნებამდეა დაყვანილი თუ ხდება შემოწმება ამ ყველაფრის? რა თქმა უნდა, ხდება შემოწმება თვითიზოლაციაში მყოფ პირებს ყოველდღიურად ამოწმებს ჯანდაცვის ადგილობრივი სამსახურები. ამაში ჩართულები არიან
ადგილზე სამართალდამცავი ორგანოები, ასევე ჩვენთან ამოქმედდა ცხელი ხაზი, საიდანაც ყოველდღიურად ხდება აღნიშნულ პირებთან დაკავშირება, გამოკითხვა მათი მდგომარეობის, ის თუ როგორ იცავენ პირობებს და ამასთანავე ხომ არ აქვს რაიმე სიმპტომები ან რაიმე სხვა ყოფითი პრობლემები, რომ მოხდეს მათთვის თვითიზოლაციის პირობებში მაქსიმალური დახმარება ჩვენი მხრიდან, რაც კი შესაძლებელია. ასე რომ ყურადღების მიღმა არავინ არ გრჩება ნამდვილად და ისედაც მინდა მოუწოდო მათაც, ვინც იმყოფება თვითიზოლაციაში, რომ ის სამოქალაქო პასუხისმგებლობაც მაქსიმალურად გაითავისონ და შეეცდებიან, ანუ ასე ვთქვათ, გულგრილად მოეპყრობიან ამ მდგომარეობას და იცვან პირობები სრულად, რადგან გარდა იმისა, რომ შეიძლება რისკი შეუქმნან მათ ახლობლებს, მეზობლებს ან ნებისმიერ მოქალაქეს ჩვენი რეგიონის, ასევე თვითიზოლაციის პირობების დარღვევისათვის არის სანქცია 2000 ლარამდე და ნამდვილად არ არის ეს მსუბუქი სანქცია და ამიტომ მაქსიმალურად შეიკავონ თავი რაიმე მცირედი დარღვევისაგანაც კი. И батано, гушиндели შემთხვევა მინდა გავიხსენო გიორგი, როცა ადიგენის ერთ-ერთ სკოლაში, ну, არლის სკოლაში, მე ყველასთვის ცნობილია უკვე საჯარო სკოლაში, პედაგოგი აღმოჩნდა ინფიცირებული, ამ პედაგოგს ჰქონდა ინფიცირებული მეუღლესთან კავშირი, მეუღლეს ჰქონდა ექთან თან, რომელიც ინფიცირებული იყო. აღმოჩნდა, რომ ეს მასწავლებელი თვითიზოლაციაში არისო, დადიოდა სკოლაში. თვითონ ამბობს, რომ არისო და ამის შესახებ თვითიზოლაციაში რომ უნდა ყოფილიყო. თუ გაქვთ ინფორმაცია, ჰქონდა თუ არა ამ ადამიანს ინფორმაცია, რომ უნდა ყოფილიყო სახლში აუცილებლად, თუ იცოდა რატომ დადიოდა სკოლაში, რომ ვისი პასუხისმგებლობა დგება, იმიტომ რომ თქვენ ძალიან გუშინ მთელ სკოლას ჩაუტარეთ ტესტირება, ძალიან ბევრი ადამიანის ანალიზი აიღეთ, თუ დადგა ის მონაცემები, რომ ვიღაცას კიდევ აღმოაჩნდა სკოლაში და იქ არიან მცირეწლოვნები, ხო? მაშინ ვისი პასუხისმგებლობა იკვეთება. И батоно, арлис саджаро школа გამომდინარე იქიდან, რომ პედაგოგს დაუდგინდა ინფიცირება, გადასულია დისტანციურ სწავლებაზე ორი კვირით. მათ თითქმის ყველას უკვე აღებული აქვს ნიმუშები, ვინც დარჩენილი იყო დღის ბოლომდე დასრულდება მათი ნიმუშების აღება და გაიგზავნება ლაბორატორიაში გამოსაკვლევად. ამ დროისათვის ველოდებით პირველ ნაკადს, რომელიც უკვე გადაგზავნილი იყო ლაბორატორიაში და ჯერ არ გვაქვს მათი პასუხები. რაც შეეხება აღნიშნული პედაგოგის თვითიზოლაციაში ყოფნას, იგი იყო მესამედი კონტაქტი, შეიძლება ითქვას, და ზუსტად ამის თქმა მინდა, როცა სამოქალაქო პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობთ, რომ ხშირ შემთხვევაში ხდება ინფიცირებულებისაგან ან მათი ასე ვთქვათ, ახლო მყოფი ადამიანებისაგან ინფორმაციის დაფარვა, რაც ძალიან ცუდ შედეგის მომტანია. ამ შემთხვევაშიც არისო ინფიცირებულის მხრიდან გააჟღერებული, რომ მას ჰქონდა კონტაქტი, ანუ კონტაქტების მოკვლევა ხდება პირდაპირ, ასე ვთქვათ, გასაუბრების წესით და ისევ ინფიცირებულებს და გვერდზე მის ახლო მყოფი ადამიანებისგან მიღებულ ამ ინფორმაციებს და რომელმა ინფიცირებულმა თქვა, ექთანმა თქვა, რომ ჰქონდა კონტაქტი ამ ადამიანთან? არა, ექთანთან სხვა პირს ჰქონდა კომუნიკაცია და მასთან კონდათ, ასე ვთქვათ, მეორადი კომუნიკაცია, ასე პერსონალურად ეს ვერ დავასახელებ, ხო, ვინ რომ არ გაამჟღავნა. ხდებით რის გამო წეს მონაცემებიდან გამომდინარე. და ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ მაქსიმალურად ვითანამშრომლოთ ეპიდემიოლოგებთან, სამართალდამცავებთან, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს მოკლება კონტაქტების და მათი, ასე ვთქვათ, ცოტახნით იზოლირება იმისათვის, რომ თვითონაც მათ ჯანმრთელობასაც არ დაემუქროს რაიმე საფრთხე და მათ ვერ ჩიმყოთ ახლობლებს და მეზობლებთან. კერგი, ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა ამ სოციალურ ქსელში ამ ამბავს. თუ დადგება მასწავლებლის პასუხისმგებლობის საკითხი? მასწავლებლის პასუხისმგებლობის საკითხი რასთან დაკავშირებით? იმასთან დაკავშირებით, რომ მან დამალა ან არ თქვა და სკოლაში დადიოდა მაინც ბავშვებს უტარებდა გაკვეთილებს, მაშინ როცა იცოდა, რომ ინფიცირებულთან რაღაცა დოზით კონტაქტი ჰქონდა.
ეს ნამდვილად ჩემ კომპეტენციებს წილდება, ალბათ ამას შესაბამისი სამსახურები მოიკვლევენ და არის შესაბამისი სამსახური ამ შემთხვევაში. ნამდვილად ვერ გაგცემ, ალბათ შეიძლება საგანმანათლებლო რესურს ცენტრი თუ არის რაიმე ნიშნები, რაზე თქვენ საუბრობთ, პიროვნებან განზრახ რაიმე დამალა ან განზრახ მოახდინა. არა, მე უბრალოდ ვთქვი რომ ეს იყო გამოხმაურება ადამიანების მხრიდან. არ მეჭება ჩვენ დიალოგა დამალა თუ რა ქნა. მეეჭება რომ გაცნობიერებულად იმეს სპეციალურად აი მსგავსი ქმედება ჩაედინა, ალბათ ეს უფრო საზოგადოების გამძაფრებული რეაქციაა და არა რაღაცა. ყოველ შემთხვევაში მიმედოვნებ რომ მსგავსი ჩანაფიქრები არავის არ აქვს ჩვენს საზოგადოებაში, რომ სპეციალურად რაღაცა ინფექცირება და ვირუსის გავრცელება მოახდინოს. კი ბატონო. ტესტირებას რაც შეეხება, გუშინ იგივე ამ სკოლაში ძალიან ბევრი ადამიანი ჩაუტარდა და მთლიანად რეგიონში რამდენი ადამიანი ჩაუტარდა ამ დრომდე ტესტირება და რამდენი სოფელი მოიცა ამ ყველაფერ. ტესტირებას რაც შეეხება, პირველი ინფიცირების დაფიქსირებიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე რეგიონში 3000-მდე ნიმუშის აღება მოხდა, 3000 პირის ნიმუში იქნა გამოკვლეული. სოფლები ასე ცალკე გამიჭირდება, შემძლია გამოყო ის სამი სოფელი, სადაც მასობრივად მოხდა ტესტირების ჩატარება, ეს ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელი ჭეჭლა, სოფელი მოხე და სოფელი ღორთუბანია. ეს იქიდან გამომდინარე, რომ პირველი შემთხვევები დაფიქსირდა იქ და ამ სოფლებიდან იყვნენ იმ ქორწილში პირები და ამიტომ გადაწყდა რომ რისკ ზონას წარმოადგენდა და ასე მასობრივად გაიტესტა მოსახლეობა. დანარჩენ შემთხვევებში კონკრეტულად იტესტება ის კონკრეტული პირები, რომლებიც არიან ინფიცირებულებთან პირდაპირ კონტაქტში. ამასთანავე ინტენსიურად ხდება გეგმის მიხედვით იმ რისკ ჯგუფების დატესტვა, რომელიც დადგენილია, ესენია მედპერსონალი, საბაჟო გამშვები პუნქტის მომსახურე პერსონალი, პედაგოგები და ასე შემდეგ, რომელიც დადგენილია, ესენი გეგმიურად ყოველ ოკრეში ერთხელ ხდება მათი გატესტვა. რამდენადაც ჩვენ ცნობილია, მერდე თბილისში აღარ გაიგზავნება ეს ტესტები და შემოწმდება ადგილზე, ლაბორატორია გაიხსნა, რამდენადაც ჩვენ ცნობილია ახალციხეში, ცოტა რომ გვითხრამის შესახებ, რამდენად კვალიფიციური იქნება ეჭვი გაუხარწყოთ ჩვენს მსმენელებს და მაყურებელს შედეგები, რამდენად კვალიფიციურად მოხდება მათი დადგენა. კი ბატონო, ჩვენთან სოფლის მეურნეობის ლაბორატორიის ბაზაზე გაიხსნა ლაბორატორია, რომელიც იკვლევს უკვე ეგრეთ წოდებულ PCR ტესტებს COVID-19-თან დაკავშირებულს. აღნიშნული ლაბორატორია სრულად არის აღჭურვილი ყველა იმ საჭირო ინვენტარით, რაც სჭირდება კვლევისათვის. ამასთანავე მისი თანამშრომლების გადამზადება მოხდა შესაბამისი კვალიფიკაციის ამაღლებისათვის და პირველ ეტაპზე მოვლენილია ლაბორატორიაში შესაბამისი სპეციალისტი, რომელიც ზედამხედველობს და ადგილობრივი თანამშრომლებთან ერთად ახდენს ამ ტესტების კვლევას. აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ სრულ ნდობას იმსახურებს აღნიშნული ლაბორატორიის გამოკვლეული ტესტები და არავინ ეჭქვეშ არაფენებს შესაბამისი კვალიფიკაციისა და პროფესიის მქონე ადამიანებიც კი არავის არ გამოუთქვამს რაიმე საეჭო, რომ აღნიშნულ ლაბორატორია შეიძლება რაიმე შეცდომა გაუშვეს. კი ბატონო, საკარანტინო სივრცეები გვაქვს რეგიონში. რამდენი საკარანტინო სივრცე, მე ვიცი რომ შემცირდა, ვიდრე იყო პანდემიის დასაწყისში რეგიონში საკარანტინო სივრცეები უფრო მეტი ჰქონდა, რამდენი შემცირდა ცნობილი. ახლა რამდენი გვაქვს ადალისე საკარანტინო სივრცეები და რეგიონი და რამდენი ადამიანი იყოს კვარანტინში? საკარანტინო სივრცეები არის ახალციხესა და ბაკურიანში განთავსებული, 7 საკარანტინო სივრცე, ერთი ახალციხეში, 6 ბაკურიანში. ამ დროისთვის დღეს მდგომარეობით 337 ადამიანი გადის კარანტინს. ეს საკარანტინო სივრცეების რაოდენობა განპირობებულია უფრო ძირითადად ქვეყანაში შემომსვლელ ნაკადზე. ძირითადად კარანტინში მაინც აღნიშნული პირები ხდებიან და აქედან გამომდინარე ეს მათი საკარანტინო სივრცეების მატება და კლება გამომდინარეობს აქედან.
ქვეყანაში შემოსვლენ. და ასევე ალბათ კონტაქტივისაც ჰქონდა ინფიცირებულთან, ეს ადამიანები ხდებიან, იმიტომ რომ ახალციხიდან გვახსოვს ჩვენ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გადაგვაქვს. კონტაქტი კი ბატონო, არის მსგავსი შემთხვევებიც, ის პირები, რომლებსაც ჰქონდათ კონტაქტი და არ აქვთ თვითიზოლაციის პირობები, ან რაიმე სხვა უფრო მომეტებულ საფრთხეს წარმოადგენენ, ის პირები ხდებიან საკარანტინო სივრცეში. ეს საკითხი მაინტერესებს, როგორ გებულობთ, ვის აქვთ თვითიზოლაციის პირობები და ვის არა? ადამიანები თვითონ გეუბნებიან ამის შესახებ, რომ სჭირდებათ საკარანტინო სივრცეებში გადაყვანა, თქვენ თვითონ აფასებთ მათ მდგომარეობას? ამას აფასებენ ადგილობრივ ჯანდაცვის სამსახურები, აქვთ თუ არა პირებს თვითიზოლაციის საშუალება. გასაგებია. ცხელების ცენტრებს რა შეეხება ბოლო პერიოდში, როცა იყო საუბარი იმაზე, რომ სომხეთიდან შემოსული პირი ინფიცირდა და შემდეგ გავიდა და სომხეთის საზღვარზე დაუდასტურდა, ამის შემდეგ უკვე დაიწყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ცხელების ცენტრი უნდა გახსნილიყო რეფერალურ სამყოფაში ახალციხეში. თუ აქვს ამ ეტაპზე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, თუ გეგმავთ ცხელების ცენტრის გახსნას? რა შეეხება ცხელების ცენტრს, როგორც იცით, პირველ ეტაპზე, პანდემიის პირველ ეტაპზე ჩვენთან რეგიონში იყო ცხელების ცენტრი გახსნილი ახალციხის ერთ-ერთ კლინიკაში 60 საწოლ ფონდით, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ არ იყო იმდენი მიმართვიანობა, შესაბამისად დაკარგა აქტუალობა. დღევანდელი დღის მდგომარეობით რეგიონში არსებულ 7 კლინიკაში ფუნქციონირებს ტრიაჟის ცენტრი, ასე ვთქვათ, ცხელების მქონე პაციენტთა მისაღებად. სულ 34 საწოლ ფონდი გვაქვს ამ 7 კლინიკაში ცხელების მქონე პაციენტთა მოსათავსებლად. ამ დროისათვის სრულად ყოფნის თითქმის ნახევარი თუ იტვირთება ხოლმე ამ საწოლ ფონდის. აქედან გამომდინარე თვლით, რომ ჯერ არ არის იმისი საჭიროება, რომ ცალკე რაიმე ცხელების ცენტრი გაიხსნას და იმედია, რომ არც დადგება ამისი საჭიროება. იმედი გვაქვს. 7 თვის განმავლობაში ვინარჩუნებით ეს მწვანე ზონის სტატუსს, არ დაფიქსირებულა ჩვენთან ვირუსი. რამდენი განსაკუთრებული ღონისძიებები თუ ტარდებოდა რამე და ანუ ახლა რა გვიშლის ხელს, რომ თქვა შევინარჩუნოთ ეს სტატუსი და რაღაცა არ გავრცელდეს ინფექცია? რას ვაკეთებთ ამისთვის? ან რას უნდა ვაკეთებ? კი ბატონო, ნამდვილად ვინარჩუნებდით, ეს არც თუ ის მცირე ენერგიის დანახარჯის, ასე ვთქვათ, შედეგი იყო. ნამდვილად 24 საათის განმავლობაში მუშაობდა ის რეგიონალური საბჭო, რაზეც მოგახსენებთ უკვე. აქ მართლაც გაერთიანებულია ყველა ის გოლი, რომელიც უნდა იყოს ჩართული და ალბათ ამ ადამიანების ძალისხმევით მოხერხდა ის, რომ შვიდითვე შევინარჩუნათ ესეთი მწვანე ზონის სტატუსი. კონკრეტულად რა საკეთებდა საბჭო? ანუ კონკრეტული ხმედებები რა იყო საბჭოს მხრიდან იმისთვის, რომ შეგვენარჩუნებინა? ეს იყო, ასე ვთქვათ, მოკვლევა იმ რისკ ჯგუფების, მოკვლევა იმ სარისკო, ასე ვთქვათ, წერტილების, ამასთანავე სადეზინფექციო სამუშაოები და ყველა ის იმ რეკომენდაციის ასე ვთქვათ გატარება, რაც მოდიოდა ცენტრიდან, ასევე იმ ობიექტების შემოწმება სისტემატიური და კონტროლზე აყვანა, სადაც მომეტებული საფრთხე იყო, იმ რეგულაციების დაცვა, პირბადის დარება, სადაც აუცილებელი იყო და ასე შემდეგ. ყველა ეს დეტალი, რომელიც ცენტრიდან მოდიოდა, მათი შესრულება და მასზე ზედამხედველობა ევალება ამ რეგიონალურ საბჭოს. ბატონო, და ბოლოსკენ წავიდე დასასრულისკენ, ყველაზე მტკივნეულად ალბათ რაც აღიქვა საზოგადოებამ, ეს არის ჩაკეტო და ყოველთვის როცა დაფიქსირდება ხოლმე ერთი შემთხვევა, მაინც ყოველთვის ხდება რაღაც სოციალურ ქსელებში, იგივე ჩვენთან მოწერა, ხომ არ ჩაიკეტება. ხომ არ იგეგმება, არ ვიცი, რომელიმე დასახლების ჩაკეტა? ფიქრობ, რომ ასეთი მდგომარეობა ჯერ არც ერთ დასახლებაში არ გვაქვს, მაგრამ მაინც ხომ არ ჩავკეტავთ? ან აიმე ხომ არ შეიცვლება რომელიმე დასახლებაში, სადაც ვირუსი დაფიქსირებული? ნამდვილად არ იგეგმება, არც განიხილება. იქიდან გამომდინარე, ჩვენთან ნამდვილად არ არის არავითარი ძიმე სიტუაცია. პირიქით შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე მსუბუქი მდგომარეობაა ჩვენს რეგიონში და ჩვენ ახლა ძირითადად მარტო ერთი შეხედვით არ გვსჯით ამ ყველაფერს. ამ ჩვენ მდგომარეობას სწავლობენ სისტემატიურად ეპიდემიოლოგები,
ისინი აფასებენ და იქიდან გამომდინარე ხდება ყველა აქტივობის დაგეგმა და მათივე შეფასებით, მათივე რეკომენდაციით არავითარი დამატებითი შეზღუდვების გატარება არ არის საჭირო ჩვენს რეგიონში და ჩვენ რეგიონის არცერთ დასახლებულ პუნქტში. ასე რომ შეგვიძლია ამ მხრივ თავისუფლად ვიყოთ, მაგრამ ეს თავისუფლება, ეს მდგომარეობა არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მოვეშვათ, იმის საშუალებას, რომ რაღაცა ნაკლებად დავიცვათ ის რეკომენდაციები, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენ თაგანზე, თითოეულ მოქალაქეზე არის დამოკიდებული ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაც დღეს ჩვენ რეგიონში გვაქვს. ეს არ არის მხოლოდ ჩვენი შრომის შედეგი, ეს არის ადამიანების მხრიდანაც ალბათ ის დიდი სამოქალაქო პასუხისმგებლობა, რომელიც გააჩნიათ, რომლითაც იცავენ ამ რეკომენდაციებს და ისევ ეს უნდა გავაგრძელოთ, რაც შეიძლება მაქსიმალურად ვითანამშრომლოთ ეპიდემიოლოგებთან, სამართალდამცავებთან და დავუშვათ ის წესები, რაც დადგენილია. კი ბატონო, და ბოლო კითხვა, უბრალოდ როგორ გრძნობენ ეს ადამიანები თავს, ეს 35 ადამიანი, ნუ ერთი რადგანაც კარგად არის უკვე, კარგად არის გამოწერილიც არის სამყოფ და ეს ადამიანები როგორ გრძნობენ თავს? ჩვენი რეგიონიდან გადაყვანილი ყველა პაციენტი, უპირველესად არც ერთი პაციენტი არ არის მძიმე პაციენტი, დღეს მდგომარეობით შეგვიძლია ვთქვათ, არის ყველა სტაბილური და არ არის არანაირი გართულებას არ ქონია ჯერჯერობით ადგენ. სად არიან გადაყვანილები გიორგი ესე? ქვეყნის სხვადასხვა სამკურნალო კლინიკებში არიან, ერთ კლინიკაში არ არის ყველა თავისთავად. კი ბატონო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ინფორმაციისთვის, ჩართვისთვის. ჩვენ სმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო სამცხე ჯავახაში სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსი გიორგი მიქელაძე. ჩვენ საუბრობდით რეგიონში კორონავირუსის არსებობის შესახებ და სტატისტიკური მაჩვენებლების შესახებ. მადლობა გიორგი, ჩვენთან ვიყავით. მადლობა თქვენ, კარგად ძანდებოდეთ. ნახვამდის.